دیلم شوید و بیسه چه موسا آرال مگو بره با رو گر خرد را شوه بید دیل اس مگلی تور شباز رو گرز اول ول دغه شباز گرز گرده ارتی دا اگه و تیزقه با چوانی دیل که تو سا بخشیه بیچه بی سخشی آریان جرده مگلی تویس آوزمد گرز خب راز دایسوارا جورجیلز مگلی تیماز ძალიან მიყვარს ხოლმე ხელით რეცხვა. მაგრამ ძალიან არ უხდება, მე რა ჩემ ხელებს ძალიან მიშრობს. ალბათ ეს არეცხი ჟელე მიშრობს ძალიან მოკლედ და უნდა მოვიფიქრო რაღაცა, რომ ან ხელთათ მონებით გავრეცხო, ან რაღაცას ხო უნდა მოვიფიქრო, თორემ არ ვიცი, მოკლედ ძალიან ცოტხეში მაქვს ხოლმე ხელები. პარალელურად გიორგიც მეცადინეობს. მეცადინეობს რა ვიმეორებთ უფრო სწორედ სანამ სკოლაში წავალთ, იმიტომ რომ წინა დღეს არა შაბათს ვიმეცადინეთ უკვე ყველაფერი. და ვიმეორებთ ხოლმე მოკლედ წასვლის წინ, რომ გავიხსენოთ რა ვიმეცადინეთ. და ჭურჭელის სარეც მანქანაში მოკლედ ყველაფერს ხოვდებ ხოლმე და რასაც არ დებ ეს არის დანები და ხო დანებს მარტო არ დებ და ძალიან ناز ჭიქებს, იმიტომ რომ არ შეიძლება ჭიქები გატყდეს და დანებს ვინც არიცოდით აბლაგვებს ძალიან ჭურჭლის სარეც მანქანა და ამიტომ გერჩევთ რომ არ ჩადოთ ხოლმე და მე ცხოვრობდეს ხელით რეცხავ. დღეს მოკლედ გეგმაში მაქვს გარდა მილიონ საქმისა, თქვენ რო განახოთ ჭურჭლის ანუ ნიჟარის ქვევით კარადაში შევიძინე ორი პატარა პლასტმასის კონტეინერი, სადაც ჩავაწყობ იმ ნივთებს, რასაც ვეყენებ ხოლმე მოკლედ სარეცხვისთვის და ხრუბლები, სარეცხი ჟელე, რავი, ჩოთკი და ანუ ჯაგრისი და ეგეთ რაღაცეები განახებთ მერე. და კიდე ვაპირებ კონტეინერებში, სადაც ბურღულეული და შაქარი და ეგეთ რაღაცეები მაქვს ჩავამატო, იმიტომ რომ გამოგველია უკვე. გამოგვითავისუფლდა თვითონის კონტეინერები და სპეციალურად არ ჩავყარე. მინდა და თქვენთვის მენახებინა ერთიანად მოკლედ შემევსო. ესე კიდე რაღაცები მოგვ შესავსები უბრალოდ. ახლა დღეს არ მქონდა და მერე კიდე დავამატებ აუცილებლად. მერე ზედაპირებს ვული ხოლმე. გაზიც არ იყო დასრული არაფერი ისე. უბრალოდ მტვერი გადავწმინდა. აქეთ ამ ხარესაც მეუღლე მომიტანა გუშინეს გერკულესი. ეს ყველა მიცეთ, ეს ჩვეულებრივი გერკულესია და მე რო ერთად რო წავალთ, მე ვიყიდი იმ 4 მარცვლიან იმას ფაფებს თვითონ. ჩამოვიღე ჩემი კონტეინერები, შეხედეთ სულ ცარიელია თითქმის. და შევდექი მოკლედ ჩაყრას. ეს შაქარი მოკლედ ერთი უკვე გავხსენე, იმიტომ რომ დილას არ მეყო და დავტოვე.
სპეციალურად რომ მე ჩამეყარა. შაქარის ჩავყარეთ. აქ ციციბურას. ისე კომფორტულად და ეს გერკულესი, ისე კომფორტულად ვარ ხოლმე ამეებში რომ ყრი, აი რაღაცა ძალიან ისეთი მოწესრიგებლობის გრძნობა მაქვს, რომ აი რო არ არის თუნდაც თავის იმეებში და ესე ერთნაირ კონტეინერებში რო არის. არი ამას რა თქმა უნდა თავის ადგილას ვალაგებ. და ესე, მოკლედ აი ეს არის ნიჟარის ქვევით კარა და აი ამ პლასმასებზე გეუბნებოდით. ახლა ჯერ გამოვიღებ, ეს პარკები არის. ავიყრით ხოლმე პარკებს. პატარები ისე ხშირად არ გჭირდება, უფრო სწორედ პატარებს უფრო იმისთვის ვიყენებ ხოლმე. ბოსტნეულის გასათლელად ნაფსქვენები რო ჩავყარო ან რაღაცა ეგეთი ნაგვისთვის და ეს დიდები ტურნაში შეიძლება ხოლმე ჩაფენა და ამიტომ აღარ ყიდულობ სპეციალურ იმებს. პარკებს არ ყიდულობ. უნისთვის ამასაც კარგად ვიყენებ, მაინც ყიდულობთ ხოლმე და ვიყენებ ამებს. ეს წყლები მაქვს სპეციალურად ყვავილებისთვის, ნადგამი წყალი. რომ მაშველი ხოლმე ვასხა მოკლედ ყვავილებს. იმისთვის მაქვს ეს წყალი. მოკლედ პარკები დავაბრუნეთ თავის ადგილას. და ერთ კონტეინერში ვამზადებ ყველაფერს ჭურჭლის საერთო მანქანისთვის. ეს საპრიალებელი გაგვითავდა 1-2 დღე იქნება და დღეს ვაპირებთ რომ შევიძინოთ. და მეორე კონტეინერში ყველაფერი ავით საერთოდ ესეთ კაფსულებია. ორნაირი ფინიშის კაფსულები მაქვს, ეს მეგონა ცოტა დიდი კონტეინერი მქონდა პლასმასის და მეთქი გადავყრით, მაგრამ პატარა აღმოჩნდა და აქ ცოტა მეტია დავტოვე ისევ ეგრე როგორც იყო. მოკლედ ეგეთი ორგანიზება. ეს სათამაშო ოთახი. დავალაგო. ისე ვაპირებ რომ გადავარჩი უკვე სათამაშოები. ბევრი რაღაცები უკვე დაატეხილიც არის, დაშლილიც არის, ნუ დაშლს ააწყობ კიდე და გატეხილია რაღაცები, ნუ გადავარჩიო და გადავყარო და დაატეხილები და კიდე ეს რბილი სათამაშოები გვაქვს ბევრი და ესე ხშირად არ თამაშობენ ამითი და ფიქრობ შევინახო უკვე ამდენი აღარ გჭირდება აქ და მაგის ისეც მექნება მოკლედ გეგმაში დალაგება. ესე ინ დავტოვე ნაგვებია სპეციალურად. აღმოაჩინე რაღაც ქაღალდი. ესეც ჩატენილი იყო კარგად ღრმად. და ახლა მოვაპილეს ასე მოკლედ ოთახს. ვინმეს თუ დაგაინტერესდებათ, კერხერის პილესოსია ესა. რა ვიცი, მე კმაყოფილი ვარ. კარგად აპილასოსებს ყველაფერს. ხალიჩაზეც გამოდგება, წესით მომბრალოთ ჩვენა როგორ ხალიჩა და მე პირადად არ გამომეყენები ხალიჩაზე მოკლედ. ისე აქეთა მხარეც. აბრიელის კარადის გადარჩევაც მინდა, უფრო სწორედ კომოდის ტანსაცმელები ბევრი რაც დაუპატაროდა და ისინი უკვე უნდა გადავაწყო და განვაახლო მოკლედ ტანსაცმელი. ისეთ ფართო გავასწოროთ. აი ესეთია მოკლედ დალაგებული ოთახი. ეს ჩვენი ფიკუსები. რაც გადავრგეთ.
აი სათახი ხო დავალაგე წეღან მოკლედ. აი მოვიდა პატარა. ამრევაძე. გაბრიელ. რა შვებდე? აი შენებდე. ჰა? ეს რატო გადმოყარდე? ამაში ჩაყარდე. მიდი. ჩაყარე ამაში დე. ჩემი სიხარული. ეს წეღან კი განახეთ. ჩვენი დაარგული ფიკუსები აქ დგას. ეზოში ესე თოვლია. გოშენ შუა დღესეთ უკვე აღარ იყო. ეს აღამოთი მთელი ხამი მოკლედ ისე თოვდა და მოკლედ ეს კვირები სუ თოვლი იქნება. ალბათ ისე დაგხვდეს რომ მე დიდი ხანი აღარ მოგვინდება. ყველაფერი მოკლედ ზევით დავალაგე. ეს ღია მაქვს ხოლმე კარებები გვიან დაბნელებამდე ვანიავებ ხოლმე ბიჭების ოთახი აქაც ღია სკოლისთვის ტანსაცმელები გამზადებული აქვთ აქ დაალაგა ნელა რაღაცა სწავლობს უკვე ესეთ კეთსაც ოთახით დავალაგე ეს ჩვენი კებია, აი აქ მაქვს ყვავილები. პატარა ყვავილები შედარებით. აი ეს ფიკუსია, რაც გადავჭერი, რაღე რაი წამოვიდა უკვე ეს ღერო. აქეთ რაღაცა დაემართა ამ ყვავილს, მოკლედ იმედია გადარჩება. და ეს არის ჩემი პატარა ყვავილები, რაც არის. ჩავიდე თქვენით. აი, ეს არის ჩვენი ახალი ყვავილი ძალიან მომწონს. იუკა ქვია. ამაზე მეტი სიმაღლეში არ იზრდება და ვისაც არ გინდათ რომ გაიზარდოს ყვავილი დიდი და რაღაც ზომებში ხართ ჩასატევი, იდეალური ყვავილია მოკლედ. ეს ჩვენი იუკა. დავიდეთ ახლა. სამზარეულოში რაღაც ყველაფერი დავალაგე. ყველაფერი დავალაგებულია. ახლა ცოტა ხანში დავშდები. ყავას გავიკეთებ, ბუკოფეინას და კობრიე. ადადად არ დააგდოთე. ხოიცა. აქ მოკლედ. ეს გაბრიელის ნახელავია, ხა ეს ხატავს ხომ და კეტო და კეტო და. დავალაგოთ ეს ხოლმე. სადა ხოლმის თავი. აუი. იოანე. იოანე. მომიტან ერა ერთი სველი салფეტკი რა. აი ხა უყურეთ. და ხატა. ვაჟბატონი კიდე იქ არის. უცებ შორდება სველი салფეტკით. ხავდები. ესაც ხატავა. იოანე. მომიტანე დე რა. სველი салფეტკი ერთი ცალი. ხედავთ, ახლა განახეთ. აი, კეთეთ საერთოდ რაღაცა მწვანე ფერია. ასე რომ არ შეგეშინდეთ, ლამინაციით დაგიხატავთ ბავშვი, ახლა დიდი ხნის არ ვიცი როგორ რამოვა, მაგრამ ნახოთ, ნახოთ. კარგად დაუხატია მოგეთ. კიდევ кай გარეთ არ გადის, თორე იმას ნამდვილად არ გაშორდებოდა, ეს არის. მეტლახია. მეტლახით რა ქვია? აი, მოკლედ მომიტანეს.
რამაშორა. მოკლედ არის. იგივე პატარა კიდე. ესეც გააშორა. და ამას მწვანე არ მქონია თქმადელებას, მაგრამ ფაქტია გააშორა. აი რაც არის. აი ესე შორდება ადვილად ლამინაზე ფლომასტერი. არ ვიცი, შეიძლება ფლომასტერსაც გააჩნია, მაგრამ ვიცი არ მგონი. მოკლედ ეგეთი. ადვილად შეგიძლია გააშოროთ გარეთ ისე თავს. დარჩანს კიდე კარგად. სტოლიანია ეზო და ეს ნახა რაღაცას მაიმუნობა. განსაყარელი. ბავშვი დედა. გიქნეს დედა რა. არა დედა, მე არა დე, მე არა დე. ეს პატარა დრაცანა გვაქვს, აქ პატარა რამე დანარჩენებთან შედარებით, თორე ისა დიდი დიდია უკვე. ესეც საყვარელი ყვავილი გვაქვს აქ. ამას ქვია რა ქვია? დავავით. აა ესეც ჩვენი. განა ამ სახელს ამოვიცვა. აი და კატა შეიძლება. ანუ მოკლედ ეს არის ჩვენი ყვავილები. გამარჯობა ჩემო მეგობრებო, კეთილი იყოს მოგზანება ჩემს არხზე. ვინც არის ის ვარ ნინო 25 წლის. მივესალმები ჩემ გამომწერებს, როგორ ხართ რაშობით საქმიანობთ ამ ულიან ამინდებში. ჩვენ უმეტესად სახლში ვართ, გადიან ბავშვები გარეთ, მაგრამ მე დაასვლები შემოდიან და მოკლედ ხშირად თვითონაც აღვნდებათ მოკლედ გასთან რაღაც დღეს ისეთი სველი თოვლია მოკლედ არავინ არ გავიდა. რაზე მიდოდა დღეს მე თქვა თქვენთვის? ალბათ სათაურით მიხვდებით და გავაკეთოთ ჩავატარო გათამაშება. ფიქრობდი მე გათამაშებაზე და მისე ფიქრობ ხოლმე რომ ხშირად მექნება გათამაშებები.
და ფიქრობდი რომ აი 500 გამომწერზე თუ ავიდოდი აუცილებლად გავაკეთებდი გათამაშებას. და რა ვიცი, მადლობა თქვენ. ავედით 500-დან გადავწით და მინდა მოკლედ შემგთავაზოთ გათამაშება და რაში რა იქნება წესები, რა თქვა, არის ისა ჩემტერები, ახალი YouTube-ერი ვარ და მოკლედ ესეთი წესები იქნება, წესი ერთი ძალიან უბრალო იქნება. უნდა იყოს ჩემი გამომწერი, აუცილებელი, ის აუცილებელი პუნქტია. უნდა იყოს გამომწერი ჩემი. ამ ვიდეოს ქვეშ დაწერეთ ნებისმიერი კომენტარი, იმიტომ რომ კომენტარის სახით არჩევს მე ეს პროგრამა გამარჯვებულს, რომელშიც გამოვალენ გამარჯვებულს და დაწერეთ მოწონება. ნებისმიერი სახის კომენტარი შეგიძლიათ დაწეროთ. თუ გინდათ, თუ არაფერს დაწერა არ გინდათ, გულები დახატეთ. ანუ რაღაც ნებისმიერი შეგიძლიათ, უბრალოდ კომენტარი დაფიქსირდეთ. მოკლედ მარტო YouTube-ზე უნდა იყოს გამომწერი. სხვაგან არსად, არც მაქვს სხვა, არც Instagram-ი არ მაქვს, არც TikTok-ი და არაფერი ერთგეთი არ მაქვს მე. და ბევრი ვიფიქრე და მოვიფიქრე ესეთი რამ, რომ თავიდან მინდოდა რომ საჩუქარი ყოფილიყო ის ვაზა, თუ გაქვს ნანახი. არ ვიცი, ალბათ გეკნებათ ნანახი ორსართულიან ვაზი, რა იყო აი ამ სტილში რაღაცა შავი ფერის მეტალისგან არის გაკეთებული და ძალიან მომწონს. მოკლედ, ჩემთვის ჯერ არ მეტედი, რა თქმა უნდა. და მეთქი ის რა ძალიან მომწონს, მეთქი იმას გავათამაშებ თქო, მაგრამ იქნებოდა ვინმეს არ მომწონს ესეთი, ну, ეგ ვაზა კონკრეტულად, ან სახელი უფრო სწორედ. და მოვიფიქრე ესეთი რამე და მგონი ჭკვიანურიც არის. იმედია დამეთანხმებით და სასიამოვნო საჩუქარი იქნება. მოვიფიქრე რომ გავაკეთო, შევიძინო 50 ლარიანი კარფურის ვაუჩერი და კარფურს რატო ავირჩიე? თავითან ფიქრობდი დომინოსში, მაგრამ დომინოსში არის ბევრი რაღაცები უბრალოდ, ну, ვისაც როგორ უფრო ფართო არჩევანი, რა თქმა უნდა, კარფურშია იმ ხრივ, რომ ვისაც თუ გინდათ რამ სხვა რამეს იყიდით იმ 50 ლარის ფარგლებში, თუ გინდა ჭურჭელს იყიდით, თუ გინდა ნუჭიქებს უფრო სწორედ, ან თუ გინდა ბაზას, ნებისმიერ რაღაცას, თუ გინდა ქიმიას, თქვენ გულს რაც გაუხარდება, მოკლედ იმას შეიძლება ამ 50 ლარიან ვაუჩერით. და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მოგეწონებათ ეს საჩუქარი და პატარა რაღაცა ესეთი გადავწყვეტე, მოკლედ გავაკეთო გათამაშება. გათამაშება დამთავრდება დღეს ახლა 21 რიცხვია. ალბათ კვირის ბოლოს, ალბათ 27-ში გამოვავლენ გამარჯვებულს პროგრამაში შევიყვანთ თვითონ. მოკლედ იცით როგორ ხდება. მეც მაქვს თანახი, უბრალოდ მე არის საგამკეთებია და გამოვალეთ მოკლედ 27 რიცხვში გამარჯვებულს. რა ვიცი, ყოველას გისურვე წარმატებას. რატომაც არ უნდა ცადოთ ბედი. რა ვიცი, მეც სეუნებით მივიღებდი მონაწილეობას, რომ იყოს ესეც საშუალება. და არა ჩემ იმაზე, არა სხვის იმაზე. სხვის YouTube არხზე. და მოკლედ ყოველას გისურვე წარმატებას. ძალიან დიდი სეუნებით, რომ იყოს საშუალება. თითოეულ თქვენთანაც ვაჩუქებდი ყველაფერს, მაგრამ უბრალოდ არ არის მაგის საშუალება და ცოტა გული მწყება რომ ერთი იქნება გამარჯვებული, მაგრამ რა ვქნა, ჯერჯერობით არ არის მაგდენი საშუალება რომ სამ გამოავლინო ან მეტი. და გისურვებთ მოკლედ წარმატებას და ვისაც არ გაქვთ გამოწერილი არხი, აუცილებლად გამოიწერეთ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ყველას თითოეულ თქვენთანაც. ძალიან დიდ мотиваციას მაძლევთ რომ გადავიღო ვიდეოები. დიდი მადლობა.